თბილისში, დოდოაბაშიძის ქუჩაზე მდებარე შენობა კულტურული მემკვიდრეობის სტატუსს ატარებს და ბოლო რამდენიმე წელიან გრევის საშიშროების ქვეშ დგას. დღეს მე აქ მცხოვრებ ნატალი ბრეგვაძეს გაგაცნობთ, რომელიც წლებია დახმარებას ითხოვს. Дай як дайцхе, хай ямис гамоцера. Миди. Ара ертхел мигвимартავს სახელმწიფოსთვის, ესე იგი, მერია, გამგეობა, თბილისის განვითარების ფონდი, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო. განსაკუთრებით მძიმე ხდება ჩვენი მდგომარეობა, როცა არის წვიმები და თოვლი. ჩვეულებრივად სახლში ჩამოდის წყალი, ну იქით საერთო ვანატუალეთში და კალიდორში საერთოდ გაუსადლისი მდგომარეობა ხოლმე, როგორც გარეთ წვიმს, ისე შიგნით წვიმს. მაგრამ ну აი არავინ არ შეგხმიანებს. Я ყველა გვეუბნება და გვცემს პასუხს, რომ კი ვიცით, რომ გასაკეთებელია, ვიცით ეს სახლი, ვიცით ეს სახლი. Ну, მოკლედ, არანაირი წინსვლა არ არის, არანაირი რეაგირება არ მოყვება. ეს არის განცხადება, რაც შეტანილი გვაქვს ამერიაში გამგებლობაში. აქ არის დეტალურად აღწერილი, რა არის საჭირო, რა როგორ არანაირად, არანაირი რეაგირება. აი ეს 4 დოკუმენტი არის ის, სადაც ეხა ბოლოს კიდე ჩავაბარეთ. აი ესე მიყოლები და აქ ჩავაბარეთ, არანაირი რეაგირება, ფოტო მასალა, რა მდგომარეობაშია, აი ესე შემოხაზული რო გვაქვს, რომ ეს ჩამოინგრა, ეს გაუბედურდა, ეს დანგრეული ვანატუალეტი და ეს გადახსნილი კედელი რა მდგომარეობაში არის, ეს ყველაფერი მიტანილი გვაქვს, დატოვებული გვაქვს, მაგრამ აი ვის აინტერესებს, რა აინტერესებს. Акедан мочанс უსტად ის საყრდენი კედელი, რომელიც სამწუხაროდ ყოველდღე უფრო დიდ და დიდ ბზარებს იძენს. შეგიძლიათ გახედოთ დღიშუქი მოჩანს. ნახეთ. და ამ კედლის დიდი ბზარიდან კატასტროფა ხდება საჭირო თახში. ჭერი არის ისეთ მდგომარეობაში, რომ ყოველი შემოსვლა არის ძალიან დიდი რისკი. ნახეთ. აი აქ კედლიდან ხშირად ყოფილა მომენტი, რომ ეს ბათქაში ვარდება, ცვივა. აი ეს ყავდა აქ მოყანილი მაშინ, როცა გარედან ჩამოვარდა ის ერთ-ერთი ძეგლი და იმსხვრა და მართლა გადავრჩით, რომ ბავშვები არ მოყვნენ იქ. აი ძალიან ნერვიულობ, როგორ არ ვინერვიულობ, ბავშვები ყოველ დღე გადიან, გამოდიან. დარბიან და სირბილის დროს ელემენტარული ცოტა ჩქარნაბიჯით რომ გაიარო სახლი ზანზარებს. რომ დადიხარ ჩვეულებრივ ზანზარებს. მეშინია ბავშვების სახლში მარტო რომ დავტოვო. ბათუმის ამ საშინელი ტრაგედიის შემდეგ ასმაგად უფრო გამიმძაფრდა შიში. Ну, აი შეიძლება ითქვას, რომ ღამეები არ მძინავს. რეალურად ვართ იგივე საფრთხის წინაშე. ჩვეულებრივად აი ესე ღმერთის იმედად ვართ დარჩენილები და ესე ლოცვით ვიძინებთ და ვიღვიძებთ, რომ ღმერთო ჯანმრთელად ვიყოთ და სახლი არ დაგვენგრეს თავზე.